კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 14 საათზე. მთავრობის გადაწყვეტილება და შეთავაზება სამედიცინო დაწესებულებებს. დოკუმენტი საქართველოს წინააღმდეგ ევროპის სახალხო პარტიამ რეზოლუცია მიიღო. ქვეყნის ეკონომიკური განვითარება მთავრობის ერთ-ერთ პრიორიტეტად რჩება. მიმართულებით კი მუშაობა გრძელდება. ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან არაერთხელ გამოითქვა მოსაზრებები საქართველოს ეკონომიკის ჩამოშლასთან დაკავშირებით, თუმცა მათი პროგნოზი არ გამართლდა. სოფო ბერიძე გვერდდება ქრონიკის პირდაპირ ეთერში. აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ადგილი ჰქონდა ამ დრომდე პოლიტიკურად მოტივირებულ პროგნოზებს და საბოტაჟის მცდელობას. ანალიტიკოსთა ნაწილი, რომელსაც ხელისუფლება ვაი ექსპერტებს უწოდებს, როგორც მმართველი პარტიის წევრები, უпростоრად აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები ამბობენ, შეგნებულად აკეთებდნენ არადამაიმედებელ, მეტით შემაშფოთებელ პროგნოზებს. მათივე განცხადებით, ამ ყველაფერს ეს რომ შემაშფოთებელი პროგნოზები იყო და არარეალური, ამას ადასტურებს ოფიციალური მონაცემები. მთავრობის წევრები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ დიდია мотиваცია და სურვილი იმის, რომ ქვეყანაში შეიქმნას აჟიოტაჟი და ასე ქართული ეკონომიკა დაზიანდეს. საუბრობთ ეკონომიკური პროცესების ზიანზე, ვფიქრობ, რომ ეს განსაკუთრებით უპასუხისმგებლოა გარკვეული პოლიტიკოსების მხრიდან. ხშირ შემთხვევაში თან ამას ვისმენთ ხოლმე ისეთი პოლიტიკოსების მხრიდან განცხადებებს უარყოფით, უსაფუძვლოდ უარყოფით ეკონომიკაზე, თორე რა თქმა უნდა ჩვენ სამართლიან კრიტიკას ან სამართლიან შეფასებებისთვის ყოველთვის მზად ვართ, რომლებსაც აქვს პრეტენზია, რომ ისინი წარმოადგენენ ეკონომიკური სფეროს ექსპერტებს და განსაკუთრებული ცოდნა და გამოცდილება ამ მიმართულებით გააჩნია. ამიტომ პრემიერის განცხადება, შეფასება ვფიქრობ, რომ იყო ძალიან მკაფიო, საზოგადოებისთვის ალბათ გასაგები, საზოგადოებამ შეიძლება თვითონ შეაფასოს, რეალობა ერთია და განცხადებები და პროგნოზები პოლიტიკოსების, რომელიც საბედნიეროდ ჩვენი მოსახლეობისთვის არ სრულდება, არის განსხვავებული. ეს არის ერთგვარი საბოტაჟი ასეთ ტიპის განცხადებები, რომელსაც აკეთებენ. აქედან გამომდინარე შემიძლია სრულიად დაბედულად დავარქვა ასეთ ადამიანებს ფსევდო ექსპერტები ამ საკითხებთან დაკავშირებით. ფაქტია, დღეს გავიდა 3 თვე და ქვეყნის ეკონომიკა არ ჩამოშლილა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი ჩვენი საზოგადოებისთვის, მათ შორის ნათელი უნდა იყოს და ცოტა მეტი სიფრთხილით უნდა უყურებდეს, მათ შორის ჩვენი საზოგადოება ისეთი ტიპის განცხადებებს, რომელზედაც დღეს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დიდია мотиваცია ოპოზიციურად განწყობილ ფსევდო ექსპერტებში, რომ შექმნან ერთგვარი ხელოვნური აჟიოტაჟი, ეს იმისთვის, რომ აბსოლუტურად კონკრეტული ზიანი მიაყენონ ქართულ ეკონომიკას. იგივე თემაზე დღეს შეფასებები მოვისმინეთ ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლების მხრიდანაც, მაგალითად მმართველი პარტიის გენერალური მდივანი ამბობს, რომ ადგილი ჰქონდა შეგნებულად მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობას, ასე მოსახლეობის შეშფოთების, თუმცა როგორც კახა კალაძე ამბობს, ოფიციალური სტატისტიკა კარგად აჩვენებს, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა ქართული ეკონომიკის განვითარებას უზრუნველყოფს. ეს ყველაფერი ჩვეულებრივი პოლიტიკური სპეკულაციები იყო, მიზანმიმართული მცდელობა იმისა, რომ ხალხი დაეზაფრათ, საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა იყო, რომ თითქოს ეკონომიკა გაუარესდებოდა, უკან წავიდოდა, მინუსსაც კი ვარაუდობდა ზოგიერთი ეგრეთ წოდებული ექსპერტი, თუმცა რეალობა სხვა არის და ეკონომიკური ზრდა, რომელიც დღეს ქვეყანას აქვს, რა თქმა უნდა, ეს გამოწვეულია იმ პოლიტიკით, რომელსაც ატარებს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ეს არის მშვიდობის შენარჩუნება და ცხადია, მოხდება ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და წინსვლა. სურვილები, რომელიც გააჩნდათ რადიკალ ოპოზიციონერებს, ეგრეთ წოდებულ ვითომ ექსპერტებს და ასე შემდეგ, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ჩამოგრევასთან დაკავშირებით, ინფლაციის დონის გაზრდასთან დაკავშირებით, ლარის კურსთან მიმართებით ეს ყველაფერი ჩამოიშალა ბანკოსახლევით, რადგანაც რეალური მონაცემები ეკონომიკური წინსვლისა არის მკაფიო და ყველას, ვისაც რაღაც კითხვის ნიშნები შეიძლება დაბადოდა, ამ კუთხით ბუნებრივია მკაფიო და ნათელი პასუხი გაეცა. ქვეყანა მედის წინ
ვითარდება, ეკონომიკა იზრდება, ტურიზმი იზრდება საქართველოში და რადიკალების ის სურვილი, რომ ჩამოენგრიათ ქვეყანა და დაექციათ საქართველო, არ განხორციელდება. მნიშვნელობა არ აქვს რა სიტყვის რომელიმე კონკრეტული რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენელი. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა მონაცემები არის რეალური და რა მონაცემებზე საუბრობს მაგალითად სოფლიო ბანკი და რა მონაცემებზე საუბრობს მაგალითად საერთაშორისო სავალუტო ფონდი. მე არ ამგონია რომ მათზე ავტორიტეტული იყოს რომელიმე ოპოზიციური პარტიის რაღაცა რიგითი წევრის განცხადება. და რა სიტუაცია არის დღეს, ხო? სოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ადასტურებენ იმას, რომ ბოლო 4 წლის ეკონომიკური ზრდით საქართველოს ევროპაში იკავებს პირველ ადგილს, ისინი ადასტურებენ ასევე იმას, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება მინიმუმ 2030 წლამდე, ძალიან დიდი ალბათობით საქართველოს 2030 წელს გადავა უკვე მაღალ შემოსავლიან ქვეყანათა რიცხვში. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე პრემიერმა პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან დაკვეთილ პოლიტიკაზე ისაუბრა, მაშინ, როდესაც ადგილი ჰქონდა განცხადებებს და პროგნოზებს ქართული ეკონომიკის ჩამოშლის თაობაზე. დღეს კი ყველასთვის უკვე ცნობილია, რომ ოფიციალური სტატისტიკა ოფიციალური რიცხვებით რადიკალურად განსხვავებულ შედეგებს აჩვენებს. მადლობა სოფო, ქრონიკის პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომაზე ქვეყნის ეკონომიკური მაჩვენებლები მიმოიხილა. ირაკლი კობახიძის განცხადებით მარტში ეკონომიკურმა ზრდამ 9% შეადგინა. გარდა ამისა, მიმდინარე პირველ კვარტალში საერთაშორისო ვიზიტორების დანახარჯები 8,3%-ით გაიზარდა. მთავრობის მეთაურმა ეკონომიკურ გუნდს მიღწეული შედეგებისთვის მადლობა გადაუხადა. მთავრობის სხდომაზე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ სამწუხაროა კონკრეტული ადამიანები სრულიად შეგნებულად ცდილობენ ქვეყანაში უარყოფითი მოლოდინების შექმნას და ნიჰილიზმის დათესვას. მარტის თვეში ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 9% და პირველი კვარტალის საერთო მაჩვენებელი არის 9,3%. ასევე პირველ კვარტალში საგადასახადო შემოსავლების გეგმა შესრულდა 120 მილიონი ლარის გადაჭარბებით, რაც არის ბუნებრივი ეკონომიკური ზრდის შედეგი. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვქონდა გასულ წელს 2024 წელს დადებითი მიგრაციული სალდო, ანუ ქვეყანა დატოვა იმასე ნაკლებმა ადამიანმა, ვიდრე ქვეყანაში დაბრუნდა, მათ შორის კონკრეტულად მოქალაქეების, საქართველოს მოქალაქეების ნაწილშიც გვაქვს დადებითი მიგრაციული სალდო, ქვეყანაში 150 ადამიანით მეტი შემოვიდა დაახლოებით, ვიდრე ქვეყნიდან გავიდა. რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად დავაბრუნოთ ჩვენი ემიგრანტები ჩვენს ქვეყანაში და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია ბუნებრივი ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება. რაც შეეხება სხვა დემოგრაფიულ მაჩვენებლებს, როგორც არის დაბადების მაჩვენებელი, ქორწინება, განქორწინების მაჩვენებელი, აქ გვაქვს სამწუხაროდ არასახარბიელო ვითარება და ამ საკითხზეც არის აქტიურად სამუშაო. ტურიზმის სფეროშიც გვაქვს კარგი მონაცემები, საერთაშორისო ვიზიტორების დანახარჯები 8,3%-ით გაიზარდა ამ წლის პირველ კვარტალში, შარშემთხვეულ პირველ კვარტალთან შედარებით. ტურიზმი არის ეკონომიკის მნიშვნელოვანი დარგი და გარდა ამისა, ტურიზმი არის ერთ-ერთი გამოხატულება იმისა, თუ როგორ მუშაობს ეკონომიკა და მოხარული ვართ, რომ ამ სფეროშიც გვაქვს დადებითი დინამიკა. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები წინასწარმეტყველებდნენ საქართველოში ეკონომიკურ კრიზისს და ცდილობდნენ ასეთი აღქმაც შეექმნათ საზოგადოებაში, აღქმა იმისა, რომ ქვეყანა ეკონომიკური კრიზისისკენ წავიდა და მე მინდა გავიხსენო ერთ-ერთი მათი წარმომადგენლის კომენტარი, რომელიც აცხადებდა გადავამოწმე 17 იანვარს, წელს 17 იანვარს, რომ სამ თვეში გავიდა უკვე 3 თვე მას შემდეგ ლარის კურსი დოლართან მიმართებით იქნებოდა დაახლოებით 3.1-ის მიდამოებში, გავიდა ეს 3 თვე, ცოტა მეტიც და 2.75-ის პარგლებშია ლარის კურსი, მადლობა ღმერთს. ეკონომიკის 2%-იანი კლება წლის შრილში უკვე იყო ნაწარმეტყველები ამ კონკრეტული ყოფილი პოლიტიკოსის და უკვე ექსპერტის მხრიდან. და როგორც უკვე ითქვა, პირველ კვარტალში გვაქვს ჩვენ 9.3% ეკონომიკური ზრდა. ინფლაცია 6%-დან მეტი, ასეთი იყო პროგნოზი და ინფლაციაც არის დასაშვები ოპტიმალური ზრდის ფარგლებში. ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ ვერ შესრულდებოდა საგადასახადო
შემოსავლების გეგმა და როგორც ხედავთ, ეს გეგმა პირველ კვარტალში 120 მილიონ ლარზე მეტის გადაჭარბებით შესრულდა. ძალიან სამწუხაროა, როდესაც კონკრეტული ადამიანები სრულიად შეგნებულად ცდილობენ ქვეყანაში უარყოფითი მოლოდინების შექმნას, ნიჰილიზმის დათესვას. ამას აქვს, რა თქმა უნდა, კონკრეტული პოლიტიკური მიზეზები. ეს არის დაკვეთა, რომელსაც კონკრეტული ადამიანები, ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები ასრულებენ საბედნიეროდ. მათი არც პროგნოზები სრულდება და მათი არც გეგმები ხორციელდება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გავამართლოთ არა ასეთი ადამიანების, არამედ ჩვენი საზოგადოების მოლოდინები, რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოების ინტერესებშია. ეკონომიკა რაც შეიძლება სწრაფად გაიზარდოს, შეიქმნას დამატებით ახალი სამუშაო ადგილები, გაიზარდოს დასაქმებულების შრომის ანაზღაურება, კონდეს ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი დონე. ყველა მიმართულებით ძალისხმევას არ დავიშორებთ იმისათვის, რომ გაგრძელდეს ეკონომიკური პროგრესი ჩვენს ქვეყანაში. ეკონომიკურ გუნდთან ერთად ამ ყველაფერში განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის ჩვენს უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ უწყებებს სტაბილურობის გარეშე, შვიდობის უსაფრთხოების სტაბილურობის გარეშე, რა თქმა უნდა, ვერ იქნება ვერავითარი ეკონომიკური წინსვლა. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ამ კუთხით შინაგან საქმეთა სამინისტროს, მადლობა მინდა გადავუხადო პირადად მინისტრს, ბატონ ვახტანგ გომელაურს, თქვენ გახსოვთ რა პროცესები გამოვიარეთ ჩვენ ამ გასული თვეების განმავლობაში, რამდენიმე წლის განმავლობაში და რომ არა უმაღლეს მოწოდების სიმაღლეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის თითოეული პოლიციელის დგომა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევინარჩუნებდით სტაბილურობას და შესაბამისად არ გვიქნებოდა არც ასეთი ეკონომიკური ზრდის მონაცემები. მთავრობა სამედიცინო დაწესებულებებს, რომელთა საქმიანობაშიც კოვიდის პერიოდში ნაკლოვანებები არსებობდა და სახელმწიფოს წინაშე ფინანსური ვალდებულებები გააჩნია, საშეღავათო პირობებს თავაზობს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, თუ კლინიკები არსებული დავალიანების 25%-ს გადაიხდიან, დარჩენილი თანხისგან გათავისუფლდებიან. მიხეილ სარჯველაძის თქმით, ინიციატივის მთავარი მიზანია კლინიკებს მისცენ შესაძლებლობა, რომ ფინანსები მოახმარონ პაციენტების საუკეთესო ინტერესებს და ექიმებისთვის უკეთესი პირობების შექმნას. მთავრობის მიერ მიღებულია გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც სამართლებრივად განხორციელდება ყველა ამ დაწესებულების მიმართ, რომელსაც აქვს გარკვეული ფინანსური ვალდებულებები წარმოშობილი სახელმწიფოს წინაშე ფინანსური პასუხისმგებლობის სახით შეეთავაზებათ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, იმ შემთხვევაში, თუ კი დავალიანებული დღეისთვის, დღევანდელი მდგომარეობით დავალიანებული თანხის 25%-ს ისინი აანაზღაურებენ ბიუჯეტის სასარგებლოდ, ამ შემთხვევაში დანარჩენი პასუხისმგებლობისგან ისინი პირდაპირ განთავისუფლდებიან. ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა საკმაოდ აქტიური კონსულტაციები თვითონ სამედიცინო დაწესებულებებთან, მათ შორის ბიზნეს სუბიექტებთან, რომელიც აქ ოპერირებენ, ამ სფეროში ოპერირებენ და ვფიქრობ, რომ მათი მხრიდანაც ამას ექნება ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური განწყობა. ჩვენთვის მთავარი ამოცანა, რომელსაც ვისახავთ ამ ინიციატივის განხორციელების შედეგად, ეს არის მეტი შესაძლებლობის მიცემა, მინიჭება სამედიცინო დაწესებულებებისთვის, რათა მათ შორის ეს ფინანსები წარმართონ და მოახმარონ სწორედ იმას, რასაც ქვია პაციენტის საუკეთესო ინტერესის დაკმაყოფილება, ექიმებისთვის უკეთესი პირობების შექმნა, მათ მიერ პროფესიული მოვალეობების განსახორციელებლად. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობით დაიგეგმა პირველადი ჯანდაცვის რეფორმა. მიხეილ სარჯველაძის თქმით, მოხდება დაფინანსების მოდელების შეცვლა, გაჩნდება კონკრეტული ინდიკატორები, სამიზნე მაჩვენებლები, რომელიც უნდა განახორციელოს დაწესებულებამ. მინისტრის თქმით, პირველადი ჯანდაცვის რეფორმა არის ამბიციური გეგმა, რადგან ითვალისწინებს არა მხოლოდ დაფინანსების ზრდას, არამედ მოქალაქეებისთვის უფასოდ ხელმისაწვდომი გამოკვლევების მნიშვნელოვან სპექტრს. ჩვენს მიერ დაიგეგმა საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობით რეფორმა, რომლის ფარგლებშიც მოხდება ძირითადად პირველი დაფინანსების მოდელების შეცვლა, მეორე რაც მნიშვნელოვანი აღინიშნოს, ეს არის მთლიანად მოხდება შედეგებზე ორიენტირება პირველადი ჯანდაცვის რგოლისა. შედეგად მოიტანს მაგალითად იმას, რომ
ადრეულ სტადიაზე მაგალითად დაავადებების გამოვლენა მოხდება უფრო ეფექტიანად, ვიდრე ეს ამ დრომდე ხორციელდებოდა. მოხდება უფრო სწორად დაკვალიანება კონკრეტული პაციენტებისა და მათი მკურნალობის უფრო სწორად დაგეგმვა დათვალისწინებულია როგორც ანაზღაურების ზრდა დაწესებულებებისთვის, ექიმებისთვის იმავდროულად და ექთნებისთვის, ასევე გათვალისწინებულია მოქალაქეებისთვის ახალი სერვისები, რაც მნიშვნელოვნად გაზრდის მათი ჯანდაცვის სტანდარტებს და ხარისხს საზოგადოდ და იმავდროულად გათვალისწინებულია საქმიანობის ეფექტიანობის შეფასება. უნდევნო 4-5 წლის განმავლობაში ეს გულისხმობს დაახლოებით 120 მილიონი ლარის ინვესტირებას ამ სექტორში, რასაც შეუძლია რეალურად პოტენციალი აქვს, რომ დაახლოებით ესე უშუალო გათვლებით 160 მილიონიანი შეღავათი მისცეს მთლიანად ჯანდაცვის სექტორს დაფინანსების თვალსაზრისით. პირველმა ვიცე-პრემიერმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტი შეაჯამა. ლევან დავითაშვილის განცხადებით, ძირითად პარტნიორებთან დიალოგი და ურთიერთობების გადატვირთვა მნიშვნელოვანია. დავითაშვილის განცხადებით, როგორც საქართველო, ისე ამერიკის შეერთებული შტატები პრაგმატულად დაინტერესებულები არიან, რომ ურთიერთობები იყოს უფრო მეტად მჭიდრო და ურთიერთხელსაყრელი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ძირითად პარტნიორებთან დიალოგი და ურთიერთობების ერთის მხრივ გადატვირთვა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც საქართველო, ისე ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია, პრაგმატულად დაინტერესებულია, რომ ეს ურთიერთობები იყოს უფრო მეტად მჭიდრო და ურთიერთხელსაყრელი. ამიტომ ჩვენ ზუსტად ამაზე გქონდა აქცენტი, ეს რაციონალური და პრაგმატული მიდგომა აბსოლუტურად მისაღებია ახალი ადმინისტრაციისთვის. ამერიკაში ჩვენი ვიზიტი იყო საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებში, ძირითადად ჩვენ ვიყავით ეკონომიკური ბლოკი წარმოდგენილი, ეროვნულ ბანკთან ერთად ორთქლივი შეხვედრები ჰქონდა, ასევე ეკონომიკურ ბლოკთან ჰქონდა ვაჭრობის სამინისტროში, სავაჭრო წარმომადგენლის ოფისში, ფინანსთა სამინისტროში, ასევე თეთრ სახლში, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტში და მიუხედავად ბევრი სპეკულაციისა, მინდა გითხრათ, რომ ეს დიალოგი არის ძალიან პოზიტიური, ძალიან ბევრ საკითხში არის თანხვედრა პოზიციების ახალ ადმინისტრაციასთან და ვფიქრობ, რომ ახალ ადმინისტრაციასთან ჩვენ გვაქვს თანამშრომლობის ძალიან დიდი პერსპექტივა. მე ყოველ შემთხვევაში ამის იმედი მაქვს, ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან კონკრეტულ ეკონომიკურ ინიციატივებზე, რომელიც როგორც აღვნიშნე ზემოთაც უნდა იყოს ურთიერთხელსაყრელი და ზუსტად ამაზე კეთდება აქცენტი. ქართული ოცნება ყრილობისთვის ემზადება, ყრილობა 7 მაისს გაიმართება, აირჩევენ პარტიის თავმჯდომარეს. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს კახა კალაძემ კომენტარი გააკეთა. ერთპიროვნული გადაწყვეტილებები ჩვენთან პარტიაში არ მიიღება, ხდება ერთობლივი გადაწყვეტილებები და რა თქმა უნდა ჩვენ მხარს დაუჭერთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება პოლიტსაბჭოს მიერ. არ განიხილება ჩემი კანდიდატურა, მე გახლავთ პარტიის გენერალური მდივანი და ვასრულებ ჩემ უფლებამოსილებას და მოვალეობას. პრეზიდენტი საქართველოში თურქეთის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. მხარეებმა განიხილეს ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობისა და თანამშრომლობის საკითხები. ყურადღება დაეთმო სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესებს და საქართველოსა და თურქეთის როლს რეგიონში სტაბილურობისა და მშვიდობის ხელშეწყობის მიმართულებით. ხაზი გაესვა ორი ქვეყნის სატრანზიტო და სატრანსპორტო პოტენციალის სრულად ათვისებისა და განვითარების აუცილებლობას. მიხეილ ყაველაშვილმა თურქულ მხარეს მადლობა გადაუხადა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდაჭერისთვის. ამერიკელი კონგრესმენის ჯო ვილსონის მრჩეველი და ჰელსინკის კომისიის შტაბის დირექტორი პოლ მასარო ცნობილი რუსი პრანკერების ხაფანგში გაება. პრანკერებთან მან ამერიკის საგარეო პოლიტიკის შესახებ ისაუბრა. ამ კონტექსტში საქართველო მოიხსენია და მწუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ USAID და NED საქართველოს და სხვა ქვეყნებს ტოვებენ. აღნიშნა, რომ ამ ორგანიზაციების წარმომადგენლები საქართველოში რადიკალურ მემარცხენე ვოუკ იდეოლოგიას წარმატებით ავრცელებენ. პოლ მასარო აღიარებს, რომ თბილისში მიმდინარე საპროტესტო აქციების გზით ჯერ კიდევ ცდილობენ მაიდნის მოწყობას და დარწმუნებულია, რომ ამ პროტესტის გზით მთავრობის გადაყენებას შეძლებს. პოლ მასარო მაიდნის მოწყობის მიმართულებით სალომე ზურაბიშვილის მნიშვნელოვან როლზეც საუბრობს.
სამწუხარო რამ ხდება ყველაფერი იმ იდეას ეფუძნება, რომ ეს სააგენტოები ისეთი იდეოლოგიების წახალისებას ცდილობდნენ საზღვარგარეთ, რომლებიც არ ემთხვევა ამერიკის ინტერესებს. საუბარია მემარცხენე ვოუკ იდეოლოგიის მხარდაჭერაზე უცხო ქვეყნებში. ეს სააგენტოები დიდი ხანია რეფორმას საჭიროებდა. ფიქრობ, თქვენს რეგიონში, განსაკუთრებით უკრაინასა და საქართველოში, ძალიან პროდუქტიული პროექტები ჰქონდათ და სამწუხაროა, რომ ასეთ ღირებულ რამებს კარგავთ. მესმის, რომ ამასთან დაკავშირებით შეიძლება შერეული გრძნობები ჰქონდეთ. მოახლოებული ვადა შეიძლება კონტრპროდუქტიული იყოს თქვენი რეგიონისთვის. მენდეთ, ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ საქართველოზე და იქ ეს პროცესი ძალიან კონტრპროდუქტიული იქნება. რა ხდება საქართველოში? ოპოზიცია ახალ არჩევნებს ითხოვს საქართველოში, მაგრამ არაფერი იცვლება. ნახოთ, კონგრესში იმედი გვაქვს, რომ ძალიან ძლიერი კანონპროექტი მივიღოთ მალე და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი ელჩი სალომე ზურაბიშვილს შეხვდა. ბაიდენის ადმინისტრაცია ამ ყველაფერში საკმაოდ ცუდი იყო. არ მინდა იმაზე ფიქრი, რომ ამერიკაში ცუდიდან უარესობისკენ მივდივართ. იქნებ მაიდანის მსგავსი რამ მოვაწყოთ. ხელისუფლება განზე გავწიოთ და ახალი ხელისუფლება აირჩიონ. ვიცი, ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია რომ მოხდეს. საქართველოს რაც შეეხება ჩვენი ძალიან მაგრად მუშაობთ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია. იქნები ქართული ბატალიონი გავგზავნოთ დასახმარებლად. ვიცი, მაგრამ მე ვგულისხმობ, რომ ჩვენ აქტიურად მუშაობთ საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ აქციის მონაწილეები მიაღწევენ წარმატებას, რადგანაც ჩვენ ამაზე ბევრს მუშაობთ. პოლ მასაროს განცხადებას შეფასებები მოყვა თბილისში. ჩანაწერი ქართული ოცნებისთვის ადასტურებს, რომ ოპოზიცია გარედან იმართება, ოპოზიცია კი თავს იმართლებს და ამბობს, რომ თბილისში მიმდინარე აქციები თბილისში იგეგმება. აქ პროცესის წარმმართველები ვართ, ჩვენ ჩვენგანი თითოეული დემონსტრანტი და რამდენიც არ უნდა ეძებოს ქართულმა ოცნებამ რაღაცა უცხო ძალა, რომელიც საქართველოში პროცესს მართავს, მე ვიტყოდი, რომ საბედნიეროდ ეს პროცესი ეკუთვნის ქართულ ხალხს და არა რომელიმე ადგილობრივ თუ უცხოელ მაღალ ჩინასას. რუსეთის პრანკერებზე რომ მისვამ მკითხოს, ეგ არის ბოდიში, მაგრამ ეგ არის სირცხილი. არსებობენ, რა თქმა უნდა, ამერიკის პოლიტიკურ სპექტრში და არა მხოლოდ ამერიკის, დასავლეთში ზოგადად სხვა ქვეყნებში, რომლებსაც აქვს თავიანთი სუბიექტური ინტერესები საქართველოს პოლიტიკურ პროცესებზე მოახდინონ გავლენა. ასევე თავიანთი პოლიტიკური პრეფერენციები გააჩნია ამ ადამიანებს. სამწუხაროა, რომ სხვის ქვეყანაში ჩარევის მცდელობები დღეს გახდა გავრცელებული პრაქტიკა და ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის პოლიტიკოსმა სცადა საქართველოს პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა, რაც ნამდვილად მიუღებელია და ცალსახად დასაგმობია, ჩვენთვის ეს სამწუხაროა. თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსთა სპექტრი, რომელიც უფრო პასუხისმგებლობით ეკიდება პარტნიორ ურთიერთობებს და გვესმის, რომ პოლიტიკური სპექტრი არის არაერთგვაროვანი ყველა ქვეყანაში. როდესაც ქართული ოცნების გუნდის წევრები ვამბობთ ხოლმე და ვამხელთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, რომ ისინი არიან deep state-ის აგენტები, იმ ძალების აგენტები, რომელსაც ჩვენს ქვეყანაში უნდათ არეულობის მოწყობა და სისხლიანი რევოლუციების მოწყობა, იმიტომ რომ ისევ და ისევ თავიანთი აგენტები მოიყვანონ ხელისუფლებაში, ეს ხშირად აღმოჩნდება ხოლმე, რომ არა მხოლოდ ჩვენ ვამბობთ ამ ყველაფერს, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა ბიუროკრატი იგივე განცხადებას აკეთებს და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ჩვენ რასაც ვამბობთ არის აბსოლუტური სიმართლე. საქართველოში არანაირი მაიდანი არ იქნება და ვერც ვოუკ იდეოლოგიას გაატარებს ვინმე და ვინც ამას ვერ ხვდება, მით უარესი მათთვის. უბრალოდ კიდევ ერთხელ ჩანს, რომ სალომე ზურაბიშვილს და მთლიანად ოპოზიციას როგორ აქვს გაყიდული სული იმისთვის, რომ რაიმენაირად საქართველოს დაანგრიოს და გაანადგუროს და მათ ამაში საკმაოდ სერიოზული ძალები კი არ ეხმარებიან, არამედ პირდაპირ ავალებენ და ხელმძღვანელობენ ამ საქართველოს მტრულ პროცესში. შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, როგორი ძალები ებრძვიან ჩვენს ქვეყანას, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ერთობით და ჩვენი სიმტკიცით და პრინციპულობით ჩვენ უზრუნველყოთ მშვიდობას. ჯო ვილსონი, მსგავსი ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ეთერში ღიად ლობირებენ ჩვენ ქვეყანაში დესტაბილიზაციას, არეულობას და ლობირებენ მაქსიმალურად, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს პროქსი სახელმწიფოდ გამოყენებული და მათი ხელდასმული ყურმოჭრილი მონა იყოს ხელისუფლებაში, ხო? ეს ქართული საზოგადოების პირველ რიგში შეურაცხყოფელია, სახელმწიფოებრისთვის შეურაცხყოფელია და ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ არ აღვიქვათ მათ როგორც ამერიკელ ხალხს და ამერიკის წარმომადგენლებს. ისინი არიან კონკრეტული ლობისტური ჯგუფები, იმ deep state-ის ერთ-ერთი ნაწილი იმ მანქანის, რომელიც მოქმედებს ჯერ კიდევ როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე გაორმაგებული ძალებით ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან. პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში ლიეტუველი ევროპარლამენტარის გამონათქვამებს ეხმიანება. შალვა პაპუაშვილი წერს, რომ რასა იუკნევიჩიენეს განცხადებები ფაშისტური განცხადებების ზღვარს მიუახლოვდა.
ევროპარლამენტის ლიტველი წევრის რასა იუკნევიჩიენეს განცხადებები უკვე ძალიან მიუახლოვდა ფაშისტური განცხადებების ზღვარს. დამნაშავეა ხალხი, ინფექცია უნდა შევაჩეროთ. თუ მისგან წახალისებული რადიკალების ზიზღის სენის განვითარების გზას შევხედავთ, შემდეგ ჯერზე წესით ქართველ ხალხს მონა ან ბიომასა უნდა გვიწოდოს. დროა ბრიუსელში გამოჩნდეს საღიაზრი, რომელიც დემოკრატიის და ადამიანის ღირსების არმცნობამ სამარცხვინო ტენდენციაში აჩერებს. რასა იუკნევიჩიენეს კი ვეტყოდი, არ შეიძლება სტალინის ზიზღით მთელი ერი შეიზიზღო. რასა იუკნევიჩიენეს პათოსს იზიარებს ოპოზიცია, მართველი გუნდისთვის კი ევროპელი პოლიტიკოსის განცხადებები სრულად ცდება მეგობრულ ურთიერთობებს. ის რომ ინფექცია არის ფაქტია, ის რომ საქართველოში ეს არის რაღაც მეტასტაზური ხელისუფლება, რომელიც კლავს ძლიერი ევროპული საქართველოს იდეას ამაში ეთანხმება. ევროპული ფონდებიდან ჩვენს ქვეყანაში ფინანსდება პირდაპირ ზიზღის კამპანია. ერთ-ერთია ეს ქალბატონი, რომელიც ბალტიისპირელი პოლიტიკოსია, პოლიტიკოსად წოდებული ადამიანია, რომელსაც რბილად რომ ვთქვათ, არ უყვარს ქართველი ხალხი და მას უყვარს მხოლოდ კოლექტიური ნაცმოძრაობა. ეს ადამიანი საბოლოო ჯამში შეიძლება იქამდეც მივიდროს, საერთოდ დაგვწყევლოს კიდეს. როდესაც ქართულ ხალხთან დაკავშირებით ეს ადამიანი განცხადებას გააკეთებს, რა თქმა უნდა, მან პირველ რიგში ბოდიში უნდა მოიხადოს იმ განცხადებების გამო, რომელიც არის ფაშისტური, ბოლშევიკური და ამ განცხადებებს უთხრა როგორც ევროპამ, ასევე რა თქმა უნდა, პირველ რიგში საქართველოს უარი და მათ შორის ბალტიისპირეთმაც უთხრა უარი, როდესაც გამოვიდა საბჭოთა კავშირიდან. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის აქტივისტად იქცა ეს ქალბატონი და უკვე არც სიტყვებს აღარ უფრთხილდება, ყველანაირ დიპლომატიური ჩარჩოებიდან გადის. მან ქართველი ხალხი დაადანაშაულა იმაში, რომ ქართულ ოცნებას როგორ დაუჭირეთ ხარი, ანუ ვინ ეკითხება, ანუ ქართველია, ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობს თუ ვინ ეკითხება საერთოდ, როდესაც ესეთ კომენტარებს აკეთებს და ეს პირდაპირ შეურაცხყოფელი არის ჩვენი მოქალაქეებისთვის. ევროპის სახალხო პარტიამ ყრილობაზე რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტში არსებული ჩანაწერები სრულად ემთხვევა რადიკალური ოპოზიციის რიტორიკას. რეზოლუციაში საუბარია მიხეილ სააკაშვილზე, საპარლამენტო არჩევნების დანიშვნაზე და მეგი ნარსავიძე გვერდდება თემის დეტალებით. რეალობას აცდენილი საქართველოში ისევ მხოლოდ რადიკალური ოპოზიცია, ქვეყნის გარეთ კი მათი მოკავშირეები. ევროპის სახალხო პარტია ქართულ ოცნებას ახალი არჩევნების დანიშვნისკენ მოუწოდებს. ეს იმ ფონზე, როცა არჩევნები ეუთო ოდირმა აღიარა, ოპოზიციას კი ბრალდებების მიუხედავად გაყალბების ერთი მტკიცებულებაც არ წარმოუდგენია. საქართველოს ინტერესების საპირისპირო დოკუმენტის შემოქმედების სააკაშვილის საკითხს ამჯერადაც ვერ გასცდნენ. საქართველოს გლობალურად სანქცირებული სასამართლოს კლანის წევრმა მიხეილ ჯინჯოლიამ გამოიყენა გამაოგნებელი სასჯელის მოძველებული ზომა, რათა მიესაჯა 12.5 წლით თავისუფლების აღკვეთას საქართველოს მესამე პრეზიდენტისთვის, მიხეილ სააკაშვილისთვის, რომელმაც უკვე 3 წელი გაატარა პოლიტიკურ პატიმრობაში. მოუწოდებს ქართულ ოცნებას დანიშნოს კონკრეტული თარიღი ახალი თავისუფალი სამართლიანი და კონკურენტული საპარლამენტო არჩევნების ჩასატარებლად, რომლის დროსაც სახელმწიფო ინსტიტუტები, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო კომისია, იფუნქციონირებენ პოლიტიკური ჩარევის გარეშე და არა სახელმწიფოს მიტაცებით. სახელმწიფო გუნდისთვის აბსურდულ რეზოლუციას არანაირი ფასი არ აქვს. ამბობენ, რომ ეს ყველაფერი ქვეყანაში დესტაბილიზაციისკენაა მიმართული. ნაციონალური მოძრაობა ადასტურებს, რომ დოკუმენტში არსებული კონკრეტული პუნქტები სწორედ მათი ჩართულობით ჩაიწერა. ლელოში კი სადაც ნაციონალებთან მოკავშირეობას მუდმივად უარყოფენ, სააკაშვილის პატიმრობას პოლიტიკურად მოტივირებულად აფასებენ. სანამ არ გვაქვს თავისუფალი სასამართლო, ნებისმიერი მსგავსი საქმე შეფასდება როგორც პოლიტიკურად მოტივირებული მართლმსაჯულების გამოხატულება. ჩვენი გუნდი აქტიურად მუშაობდა ამ რეზოლუციაში შესაბამისი ჩანაწერების გაჩენასთან დაკავშირებით. პირდაპირ ქვეყნის პოლიტიკურ შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა. მათ ალბათ სააკაშვილის ხელისუფლების ყოფნის დროიდან მოყოლებული ჰქონდათ შექმნილი ილუზია, რომ საქართველოს იყო მათი უკანა ეზო. დღეს საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც აირჩია ქართველმა ხალხმა, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობამ და დღეს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ატარებს საქართველოს და ქართველი ხალხის ინტერესს პირველ რიგში. ჩვენ რა თქმა უნდა არ მივეცით შესაძლებლობა ამ ადამიანებს მიუხედავად არაერთი შანტაჟისა, რომელიც დღესაც გრძელდება, მიუხედავად არაერთი შემოტევებისა, შეურაცხყოფებისა, რომ ჩვენი ქვეყანა გამოყენებული ყოფილიყო ვინმეს
ინტერესებისთვის. ჩვენ დავიცავთ ჩვენს ქვეყანას, ამ ქვეყნის მომავალს და ჩვენი ხალხის ინტერესს. ეს სამარცხვინო თეზა რამდენჯერ შეიძლება იქნეს გამეორებული, რომელსაც არანაირი შინაარსი და არგუმენტი არ გააჩნია. ადამიანი, რომელმაც შექმნა სადიზმით გაჯერებული სისტემა მართლობის საქართველოში, რომლის ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც კლავდნენ ახალგაზრდებს პირდაპირ ქუჩაში, აუპატიურებდნენ პატიმრებს ციხეში. ეს ყველაფერი იყო თავის დროზე დემოკრატიის შუქურად მონათლული. დროა, რომ ყველამ გაუსწოროს სიმართლეს თვალი და არადემოკრატიის მგრევაში დაეხმარონ საქართველოში რადიკალურ ოპოზიციას, არამედ ქართულ ხალხთან ერთად მონაწილეობა მიიღონ იმ პროგრესში, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ახორციელებს. სახალხო პარტია ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ პირდაპირი მოკავშირეა კოლექტიური ნაცმოძრაობისა და მათ განცხადებებს საერთოდ ფასიც კი არა აქვს, როდესაც ისინი საქართველოზე საუბრობენ და მათ განცხადებებს კი არა, საერთოდ ევროპარლამენტის ისეთი რეზოლუციები გვახსოვს 5-ზე მეტი უკვე, როდესაც აბსოლუტური ტყუილებით არის გაჯერებული ოფიციალური განცხადებები და მხოლოდ მიმართული არის, რომ დეზინფორმაცია გაავრცელონ როგორც საერთაშორისო არენაზე, ამავდროულად ჩვენ ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის შიგნით პირიქით გაზარდონ პოლარიზაცია. რადიკალების მძიმე მდგომარეობას ქვეყნის გარეთ მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები და რეზოლუციებიც ვერ შველის. სახელმწიფო გუნდის შეფასებით ამ რეზოლუციებსა და დოკუმენტებს არანაირი საფუძველი არ აქვს და ეს ქართულმა ხალხმა კარგად იცის. მადლობა მეგინ არსავიძეს. თბილისში ახალი ბანერები გამოჩნდა. იამაყე ქართველობით, იამაყე შენი ქვეყნით. ამ შინაარსის ბანერები მოქალაქეებმა დედაქალაქში განათავსეს. იმერეთის პოლიციამ ნარკოდანაშაულის ბრალდებით 3 ადამიანი დააკავა. სამართალდამცველებმა დაკავებულების პირადი ავტომობილის და საცხოვრებელი სახლების შხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დაფასოებისთვის საჭირო მასალები. დაკავებულებს ბრალი ედებათ წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების არაერთგზის უკანონო შეძენა, შენახვასა და გასაღების მცდელობაში. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ცენტრალური საარჩევნო კომისია გავრცელებულ დეზინფორმაციას ეხმიანება და აცხადებს, რომ დაინტერესებული მხარეები 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით უსაფუძვლო ბრალდებების დადასტურებას ცესკოს გადაწყვეტილების მანიპულაციური ინტერპრეტირებით ცდილობენ. განცხადებაში წერია, რომ ამჯერად საარჩევნო ადმინისტრაციაზე თავდასხმის საბაბი გახდა გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც განხორციელდა სხვადასხვა საარჩევნო დოკუმენტაციის დიზაინის მოდიფიცირება. ცესკო განმარტავს, რომ განკარგულებით საარჩევნო ადმინისტრაციამ პრევენციული გადაწყვეტილება მიიღო პოლიტიკური დღის წესრიგით ნაკარნახევი სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად. საარჩევნო ადმინისტრაციამ მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც განხორციელდა საარჩევნო დოკუმენტაციის დიზაინის მოდიფიცირება. ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება არ არის ფარულობის პრინციპის დარღვევის უსაფუძვლო ბრალდების აღიარება, არამედ ეს განკარგულება არის პრევენციული სახით, რათა თავიდან ავირიდოთ შემდეგ უკვე სხვადასხვა სპეკულაციები. საზოგადოებისთვის გვინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ გასულ არჩევნებზე სხვადასხვა ჩართული მხარეების მხრიდან დაფიქსირდა საარჩევნო პროცესში ამომრჩეველთა პერსონალური მონაცემების და ასევე ფოტო-ვიდეო გადაღების წესის დარღვევა და ამ საკითხებით შემდეგ სპეკულირება. იქიდან გამომდინარე, რომ ცესკომ კიდე სასპეკულაციო რაიმე არ დაუტოვოს შემდეგი არჩევნებისთვის, იგივე ოპოზიცია იქნება ეს თუ მათი მფარველი, ასე ვთქვათ, ბიუროკრატები ევროპიდან, ხო? მაგიდან გამომდინარე მიიღო ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას მივესალმებით და კიდე რაღაცა ტიპის რეკომენდაციები, რაც არის კონკრეტულად ეუთოოდირისგან, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ჩვენ კიდევ უფრო გავახრმავოთ ჩვენი თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, იმ რეკომენდაციების გათვალისწინებაზეც იქნება მუშაობა ცესკოს მხრიდან. ნებისმიერი გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს ცესკო, რაღაც ტექნიკურ ნაწილში და ტექნიკურ მხარეში არჩევნების კიდევ უფრო გამჭვირვალედ, კიდევ უფრო ეფექტურად, კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, გაუმჯობესებულად ჩასატარებლად ტექნიკური თვალსაზრისით მაქვს, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და მათ ამისი სრული ლეგიტიმაცია აქვთ. რაც შეეხება ოპოზიციის საუბარს, ეს ოპოზიცია, რომელიც ჯერ 300,000 ხმის გაყალბებაზე საუბრობდა. შემდეგ ვიღაც ქურქიან ქალბატონებზე საუბრობდა, რომ თურმე დაჟინებული მზერით ხალხს ხმას, ესე ვთქვათ, აძლევდა
მინიშტებებს თუ ვის შემოეხაზათ უბრალოდ არასერიოზულია, უბრალოდ სასაცილოა. რადიკალური ოპოზიცია თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება, თუმცა ამ სამზადდის სამომრჩევლის დასაბნევად სხვადასხვა მიზეზით ნიღბავს. ხაზარაძე ჯაფარიძის ლელო რეგიონებში პარტიულ შეკრებებს ატარებს. კოალიციის ახალი წევრების მობილიზება ამჯერად თელავში მოაწყვეს. მანამდე კი პარტიული დამკვირვებლები ტრენინგზე გადასამზადებლად დაიბარეს. ლელოს წარმომადგენლები ქრონიკის კითხვებს გაურბიან. შიდა პარტიული საქმეები არ არის თქვენი საქმე. ეს არის შიდა პარტიული საქმე. რეგიონის შეხვედრების გამართვა? არა. ლელოს აქვს რაღაც ეს პოლიტიკური ძალა, ცდილობს თავის დღის წესრიგის შექმნას. გონია რომ უფრო მეტად მოუწევთ კაფეთ პოზიციის დაფიქსირება, რომ თვითმმართველობის არჩევნებში არაპირებენ მონაწილეობის მიღება. ოპოზიცია არჩევნებზე იმას იზავს, რასაც ეთქვიან თავიანთი პატრონები. არაფრით მეც და არაფრით ნაკლებს. იმიტომ რომ ეს არის აგენტის ბედი, რომ უნდა შეასრულოს თავისი პატრონის დავალება. უნდა იკითხოს ხოლმე და მხოლოდ რა ვადაში და რამდენად ეფექტურად, მაგრამ ამ ეფექტურად თავიანთ დავალებებს ვერ ასრულებენ, იმიტომ რომ ქართული ხალხი არის ამ აგენტურის წინააღმდეგ. ეხლა ეს ადამიანები რა სიტყვიან, რას გააკეთებენ, ამას აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს და ვის შეხვდებიან კიდევ ჩვენ მაგალითად 2024 წელსაც კარგად ხედავდით, როგორ არ აწარმოებდნენ არავითარ წინასაარჩევნო კამპანიას, მხოლოდ და მხოლოდ მინდობირი იყვნენ გარე ჩარევებზე და გარედან არჩევნების წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებაზე. რადიკალური ოპოზიცია საკუთარ ნებაზე არ მოქმედებს, საკუთარი გადაწყვეტილებები მათ არ გააჩნიათ, თავიდან ბოლომდე აგენტურა ცხადი არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა დავალებას მიიღებს დავალების მიმცემებისგან. მაღალი ალბათობით ისინი მიიღებენ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა ამის შესახებ ჯერჯერობით ხმამაღლა არ საუბრობ. საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა ალექსანდრე ჭკუასელმა ესპანეთის მეფეს რწმუნებათა სიგელები გადასცა. სიგელების გადაცემის ოფიციალური ცერემონია ესპანეთის სამეფო სასახლეში გაემართა. ქართველ დიპლომატსა და ესპანეთის მეფეს შორის გაიმართა აუდიენცია, ისაუბრეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებსა და თანამშრომლობის გაძლიერების შესაძლებლობებზე. რწმუნებათა სიგელის გადაცემის ცერემონია გაიმართა ნეპალშიც. საქართველოს ელჩმა ვახტანგ ჯაოშვილმა და ნეპალის პრეზიდენტმა ცერემონიის შემდეგ გამართულ შეხვედრაზე აღნიშნეს ურთიერთობების განვითარებისა და გაღრმავების მნიშვნელობა. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით გიორგი ბაჩიაშვილს 9,000-მდე ბიტკოინის დაბრუნება დაევალა. როგორც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა თეიმურას წიხვაძემ განაცხადა, სასამართლომ ქართული ოცნების დამფუძნებლის სარჩელი სრულად დააკმაყოფილა. დაცვის მხარე სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და მის გასაჩივრებას გეგმავს. პირველი ბიძინა ივანიშვილის სარჩელი გამოყოფილდეს. მეორე უპასუხი გიორგი ბაჩიაშვილის მოხერხებით ბიძინა ივანიშვილის სასამართლოდ დაკისროს დანიშნულების განმეორებული ზიანის 8,860,860 ბილეთეული ბიტკოინის დაბრუნება. მესამე შემთხვევაში თუ ამ გადაწყვეტილების ასრულებისათვის ისათვის მოგასწრებით გიორგი ბაჩიაშვილის არ ამოწდება 8,860,860 ბილეთეული მას მოსაჩილე ბიძინა ივანიშვილის სასამართლოდ დაკისროს ბიტკოინების აღებულების ანაზაურება შეუძლებს შემთხვევაში ასრულების მის კუთვნილების მიერ მათ შორის კონფლიქტებულ და ასევე შემდეგ ქონებაზე. საქართველოს დედაქალაქი მსოფლიოს სამ საუკეთესო ტურისტულ ქალაქებს შორის დასახელდა. ამერიკული სამოგზაურო ტექნოლოგიური კომპანიის ექსპედიას მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, მიმდინარე წლის ზაფხულში თბილისი ყველაზე ტრენდული ქალაქების ტოპ 3-ში მესამე ადგილს იკავებს. 2025 წლის მონაცემებით გასული წლის სტატისტიკასთან შედარებით ირკვევა, რომ წელს საქართველოს დედაქალაქისადმი ინტერესი 145%-ით არის გაზრდილი. ექსპედიას მონაცემებით ტოპ 3-ში პირველ 2 ადგილს იკავებს შვეიცარიის ქალაქები ბაზელი და ციურიხი. სამი ყველაზე სასურველი მიმართულება გამოიკვეთა. მესამე ადგილზე თბილისია, საქართველოს დედაქალაქი. მისდამი ინტერესი 145%-ით არის გაზრდილი. ტურისტებს ყველაზე მეტად თბილისის კულტურული ღირსშესანიშნაობები, ღამის ცხოვრება და აქტივობები იზიდავთ. მეორე ადგილზეა ბაზელი, პირველ ადგილზე კი ციურიხი. თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა ვაკის რაიონში ყიფშიძის ქუჩაზე არსებული შარტავა სახელობის სკვერის რეაბილიტაცია დაიწყო. სარეაბილიტაციო არეალი 1 ჰექტრამდეა. სამუშაოების ფარგლებში მოეწყობა საფეხმავლო ბილიკი, გარეგანათების სისტემა, საბავშვო და სპორტული მოედნები. ტერიტორიაზე ჩატარდება გამწვანების სამუშაო. მინდა მადლობა გადაუხადო იმ ცხოვრებ
მოსახლეობას, იმიტომ რომ დაახლოებით 12 ფარეხის დემონტაჟი განხორციელდა ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით, მხარდაჭერით და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი სივრცე შეემატა აღნიშნულ პარკს, რომელიც მთლიანად იქნება მოწესრიგებული, განახლებული, რეაბილიტირებული, ჟიული შარტავას სახელობის მემორიალი მთლიანად განახლებული, მოწესრიგებული იქნება. მიმდინარეობს ბილიკების მოწყობა, ასევე სულად ახალი განათების სისტემა, ვიდეომეთვალყურეობის სისტემა. გაკეთდება საბავშვო და სპორტული მოედნები, აგრეთვე მინიფეხბურთის მოედანი, სრულად განახლდება დენდროლოგიური ნაწილი, დაითესება ბალახი, დაირგვება სხვადასხვა სახეობის ახალი ხე და ბუჩქი. ეს სივრცე არა მხოლოდ ადგილობრივების, არამედ ქალაქის მასშტაბის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სარეკრეაციო სივრცე იქნება. დაახლოებით სამუშაოები გაგრძელდება 3-4 თვის განმავლობაში და სექტემბერში უკვე იქნება შესაძლებელი, რომ გავხსნათ აღნიშნული სივრცე. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორს შეხვდა. მხარეებმა საქართველოში მევენახეობა მეღვინეობის დარგის განვითარების, მსოფლიო მასშტაბით ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდის და ბაზრების დივერსიფიკაციის საკითხებზე იმსჯელეს. დავით სონღულაშვილმა მადლობა გადაუხადა საერთაშორისო ორგანიზაციის გენერალურ დირექტორს მრავალწლიანი თანამშრომლობისთვის და ერთობლივი პროექტების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაცია წარმოადგენს საერთაშორისო მთავრობათა შორის ორგანიზაციას, რომელშიც 51 ქვეყანაა გაწევრიანებული. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის OIV-ს და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციასთან აქტიური თანამშრომლობა, როგორც ჩვენ გვაქვს, განხილული იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი საკითხების შემდგომი თანამშრომლობის, შემდგომი ურთიერთობის, თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად გაღრმავება, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის და აგრეთვე კიდევ უფრო მეტად ქართული ღვინის პოპულარიზაცია. საქართველო ღვინის აკვანია. ეს არის ქვეყანა, სადაც ღვინო არა მხოლოდ ეკონომიკური რესურსია, არამედ ისტორიისა და კულტურის ნაწილი. სწორედ ამ უნიკალურ მემკვიდრეობას უზიარებთ თქვენ ღვინის სამყაროს. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველო წარმატებით მუშაობს როგორც ვენახების ფართობის, ისე ღვინის ხარისხის და საერთაშორისო აღიარების გაზრდის მიმართულებით. ეთერში ახლა რეკლამის დროა, დაგველოდეთ. პირდაპირ ეთერში უბრუნდებს. 11 საათზე დაბრუნდება ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. ნახვამდის.